გამარჯობათ მეგობრებო, მე ვარ ლუკა გეიმერი და ეხლა გასწავლით როგორ აღარ უნდა გაგვიჭიროს კომპიუტერმა ძალიან მარტივად. შევედით აქ ჩავწეროთ პროცენტი D, ისე N და ისო პროცენტი. აი ეს იქნება ვიდეოს აღწერილობაში. D პროცენტი ეს იქნება ვიდეოს აღწერილობაში. ვაჭერ enter-ს და ესაც აუცილებლად ყველა უნდა წავშალოთ. აი ესე გიჩვენებთ, უნდა დააჭიროთ skip-ს და გააგრძელებთ ჩვეულებრივ რა მეგობრებო. ეხლა ეს იმიტომ არ წაიშალა, რომ საჭირო არის და თქვენ თავით დაანებეთ. აღარ წაშალავთ. გამოდივართ და აქედანაც ვშლით. აჰა. აჰა, ეს დამთავრდა ჩვენი ვიდეო, ძალიან პატარა გამოდგა მომავალ შეხვედრამდე. თუ არა გვაქვს სახე გამოიწერეთ, თუ მოგენდათ ვიდეო დაალაიქეთ და მომავალ შეხვედრამდე. პაკა!